11 ივნისს 18 საათზე ახალ მუზეურის ფარგლებში, მუზეურის ამფითეატრში გამართება სპექტაკლი ბოშები და სწორედ ამ სპექტაკლთან დაკავშირებით ვისაუბრებთ, ვინ არიან მონაწილეები, ზოგადად რა სამსახურება, რითი თქმა გვინდა ამ კონკრეტული სპექტაკლით და ვინ არიან ჩვენი სტუმრები. ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგენთ უკვე შემოგვიერთდნენ ისინი, ბაჩო გაბრუაშვილი, რომელიც გაახლავთ რეჟისორი სწორედ ამ სპექტაკლისა, რომელსაც ვაპირებთ საუბარს, და ლექსო ფოდიაშვილი, რომელიც გაახლავთ ერთ-ერთი მთავარი გმირი სწორედ ამ სპექტაკლში. ასე რომ მივესალმები მათ და ჩვენს ონელსაც თუ გაუ და პასორული შეგიძლია შემოგვიერთდეთ და დაგვირეკოთ. მოგესალმებით დილან ჩიტოვისა. ჩვენ მოგესალმებით, მოგესალმები მსმენელს. საინტერესოა ეს პროექტი, საინტერესოა ის, რომ ეს ყველაფერი ხდება მზიურში, თანაც განახლებულ მზიურში და საინტერესოა ის მოთხრობა, ალბათ მე მგონი ყველა საკითხული აქვს არაჩვეულებრივი ნოდარ დუმბაძის ბოშები. როგორ მოხდება ამ ყველაფრის უკვე სპექტაკლის სახით, როგორ ვიხილავთ და რაღაცა თქვენ თავად რეჟისორს როგორ გაქვთ წარმოდგენილი და დადგმული? მოკლედ როგორც ბრძანეთ 11 ივნისს 18 საათზე ახალი მზიურის ფარგლებში გამართება ქალაქ მერიის მხარდაჭერით ჩვენი სპექტაკლი და რა ვიცი, მივდივართ ფინალისკენ და ძალიან გვიხარია და ბედნიერები ვართ იმით, რომ რაღაცა კარგი ახალი რაღაც გამოდის. ჩვენი სპექტაკლი არის ინტეგრირებული სპექტაკლი შემსახიობებით და სახიობებით, არც ვიცი როგორ ქვიათ აკეთ ხარეს. და რა ვიცი, ძალიან საინტერესოდ მიდის ჩვენი მუშაობა და ყველაფერი კარგად არის, არა ლექსო, რა ვიცი. ლექსო არის ერთ-ერთი მთავარი როლის შემსრულებელი, ხო? როგორც ნოდარას თამაშობს. ნოდარას თამაშობს და რა ვიცი, ძალიან მაგარი ბიჭია ლექსო და რა ვიცი, ლექსო, როგორ მოგწონს შენ თვითონ ეს ყველაფერი? მოგვიყევი, აბა, სპექტაკლზე მუშაობა როგორია, საკუთარი როლი როგორ მოგწონს? საკუთარი როლი მომწონს, როგორც პერსონაჟი. და მეგობრობს ბოშებთან. და კეთილია და მხიარულია. ხო. აჰა. ეგ არის მნიშვნელოვანი პრინციპი. დაზმიერას მითამაშობს, რა მაინტერეს? ო, ვისა? მან დაზმირა უნდა იყოს. აი, ბოშა ბარონებიში. აი, ეს მიშა არის, მიშა არის, მაგრამ თავარი. ხო, ხო, ხო. მოკლედ როგორ დუმბაძეს ჩვევია ხოლმე, რაღაცა ტოლერანტობაზეა, რა, ტოლერანტობა უყვარდა დუმბაძეს და ეს ყველაფერი და ჩვენი ამბავიც მაგაზეა ეხლა, რა, ჩვენს რეალურად იქაც მოკლედ პიესაშიც ტოლერანტები ვართ და აქაც სცენაზეც ტოლერანტები ვართ. ასე ერთად ცხოვრობთ სცენაზეც და ისეც და ასეც და ძალიან მოგწონს ეს ყველაფერი და რა ვიცი. რა პერიოდის განმავლობაში მიმდინარეობდა ამ სპექტაკლზე მუშაობა? იცი რა, ცოტა გვიან დავიწყეთ, იმიტომ რომ ანია გოგუაძემ შემოგთავაზა მზიურის ფარგლებში, სადაც ორთვე ნახევარია, რა ლექსო, მე მგონი დავიწყეთ, მაგრამ მე მგონი მოვასწარით და ველით ყველას 11-ში. ეს იდეა საიდან წამოვიდა? არა მხოლოდ მზიურში კონკრეტული სპექტაკლის დადგმის, არამედ ზოგადად აი ეს ინტეგრირებული სპექტაკლის და რა ინტეგრირებული სპექტაკლის იდეა არ წამოსულა, წამოვიდა იდეა საერთოდ თეატრის. გვინდა ძალიან, რომ საქართველოს ჩვენს ქვეყანას კონდეს თეატრი, სადაც იმუშავებენ შეშიმო მსახიობები, რა, მოკლედ, და იქნება დაკომპლექტებული ესეთი პრეზიდენტი მოსაბჭოთა ქვეყნებში, რაც არ არსებობს, რაღაცა ახალია ჩვენთვის და რაღაცა ეს პროექტი გავაკეთეთ, შევიტანეთ მერიაში. აღმოჩნდა, რომ მერიას აქვს იდენტური პროექტი და უკვე იგეგმება ეს ყველაფერი, აი ოქტომბერში მოკლედ კვირდებიან, რომ იქნება უკვე გვექნება ქართველერს შეშუბო თეატრი და რა ვიცი, ძალიან კარგია, საიდან წამოდა 7 წელია მუშაობ მე ამ ადამიანებთან და ეს მეგონი კარგად გამოგვდის ყველაფერი და ბედნიერები ვართ. ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი შემოგვიერთდა, რომელიც უნდა წარმოგიდგინოთ, ქეთი ქიმოსტელი, რომელიც გახლავთ ფსიქოლოგი და ქეთის მე პირადად მინდა ვკითხო, რომ ბოლო დროს ძალიან მიხარია, რომ ასეთი ინიციატივა ხშირია, ხო? იმიტომ რომ ბევრჯერ გვისაუბრია ჩვენს პირდაპირ ეთერში, რომ ესე ინტეგრირებული პროექტები სხვადასხვა მიმართულებები, ან ხან გამოფენა ეწყობა, ხან პოეზიის საღამო, არ აქვს მნიშვნელობა. რამდენად ესეთი მნიშვნელო ვანია ეს ყველაფერი სწორედ იმისთვის, რომ ერთგვარი ინტეგრაცია მოხდეს. კეთილი, მივესალმებით ჩვენს მსმენელს. რა შეეხება თქვენს კითხვას, რა თქმა უნდა, თუკი ჩვენ გვაქვს საუბარი იმაზე, რომ
ზოგადად 21 საუკუნეში სამყარო უნდა იყოს მრავალფეროვანი და ეს მრავალფეროვნება უნდა მოიცავდეს სხვადასხვა უნარების მქონე ადამიანების ჩართულობას სოციუმში. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს და უნარების შეზღუდვის მიუხედავად ყოველი ადამიანი ჩართული უნდა იყოს ნებისმიერ სახის აქტივობაში. არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება ხელოვნება თუ ეს იქნება ნებისმიერი სხვა ეკონომიკა, იქნება ეს კიდაც სპორტი იქნება. რა შეეხება თვითონ ხელოვნებას, დღესაც იყო მგონი ამაზე საუბარი, რომ თვითონ ხელოვნება არის ისეთი სფერო, რომელსაც თვითონ ფსიქოლოგებიც კი ძალიან ხშირად გამოიყენებენ თერაპიისათვის, რასაც ეძახიან არტ თერაპიას. ეს იქნება ქვიშაზე ხატვა, ეს იქნება დრამ თერაპია, როლის საშუალებით საკუთარი ემოციები, რომელიც ესე გაცნობიერებულად გამოხატო, რომელთა გაცნობიერებულად გამოხატვა დაფარული არის. ამიტომ ეს როგორც მრავალფეროვანი სამყაროს შექმნისთვის არის მნიშვნელოვანი, ასევე მნიშვნელოვანი არის იმ ადამიანებისათვის, რომლებიც ასე ვთქვათ, გარკვეული უნარით არიან შეზღუდულები, ჩვენგან განსხვავებულები და ეს ყველაფერი მათ დაეხმარებათ საკუთარი ემოციების გარეთ გამოტანაში. ლექსუსს მინდა ვკითხო, რამდენი ხანია რაც მსახიობობით დაინტერესდა და როგორ მოწონს? როგორ მოგწონს მსახიობობა? ყველაზე კარგი მსახიობი უფრო მამწანზა პერსონაჟი ნაძარ დუმბაძე. და მეც რომ მომინდა ბაბაჩო გაბრაშვილთან მივედი, ყველაფერი მასწავლა. ლექსო, მე როგორც ვიცი ძალიან კარგად ხატავ, რომ გარკვეული ფოტო ნახატები გვაქვს თქვენი ნანახი. გამოფენები მქონდა კი, ფიდ პონჩი მქონდა გამოფენილი ნახატები და კიდე ბომბარაზე მქონდა გაყიდვა მქონდა. გამოფენა გაყიდვა იყო ეს? გამოფენა გაყიდვა იყო. ლექსო, რას ხატავ ხოლმე ძირითადად? ძირითადად ხატავ თოთი ყუშებს, ყვავილებს და პორტრეტებს ხატავ მოდელიანის. აჰა, ფერები გაქვს რაიმე ისეთი ამოჩემება, რომ იციან ხოლმე მხატვრება? რომელი ფერებს მე თვითონ ვარჩევ და იმ ფერს ვადებ მე. და უფრო როგორი ფერები მოგწონს? ფერები მომწონს წითელი და ყვითელი. ანუ ესეთი ბედნიერი ფერები მოგწონს? ბაჩო, ლექსოს გარდა კიდევ ბევრი პერსონაჟია, რა თქმა უნდა, ამ სპექტაკლში. კი, სულ ვართ 24-ნი. და რა ვიცი, ძალიან საინტერესოა მათთან მუშაობა. ძალიან ბევრს სწავლობ მე პირადად. მაინც შემოქმედებით და ვიზრდები და მადლობა მათ, იმიტომ რომ არის საშუალება გვაქვს რაღაცა მართალია სარდაფია, მაგრამ სარეპეტიციო საშუალება გვაქვს და რაღაცა ერთად მუშაობთ და რა ვიცი, მე მგონი კარგად ვართ არა ლექსო რა სიტყვი შენ და ნახოთ რა მოკლედ რა იქნება, იმიტომ რომ მათთან მუშაობა ძალიან საინტერესოა იმ კუთხით, რომ გარდა იმისა, რომ შენ იზრდები, ძალიან ბევრ რამეს ხვდები, საერთოდ როგორია თეატრი და რა უნდა იყოს დღეს და რა ვიცი, ყველა თეატრს მოუწოდებდი, რომ 3-4 შეშამსახიობი ყავდეს, იმიტომ რომ როგორც მსახიობისთვის, ისევე რეჟისორისთვის ძალიან საინტერესოა მათთან ინტეგრირება, შეთამაშება და რა ვიცი, მაგარია რა. შენ თამაშობ კონკრეტულ სპექტაკლში? არა, მე დავდგი ეს სპექტაკლი, თუმცა თამაშობ ხოლმე. ხო, ანუ მიგულისხმე. თამაშობ ხოლმე, მაგრამ ამ სპექტაკლში არ მუშაობ, არ თამაშობ. რატომღაც რეჟისორი ძალიან კულისებში არჩევ შემთხვევაში. ძალიან გულშემატკივრობთ და დარწმუნებული ვარ, რომ კარგად ჩაივლის ეს ყველაფერი. მე ხარ ამ ინტერესებს, 11-ში კი იქნება ამ ყველაფრის პრემიერა, მაგრამ შემდეგ თუ შესაძლებელი იქნება კიდევ რომ ეს სპექტაკლი ვნახოთ სადმე? კი, შესაძლებელი იქნება. აი ახლა მოლაპარაკება გვაქვს თელავის თეატრთან. მოლაპარაკება რა პრინციპში გარკვეულია, ყველაფერი ალბათ თვის ბოლოს გასტროლზე თელავში წავალთ და აგვისტოში ბათუმში წავალთ. მე რომ ნახოთ რა იქნება. მინდა რომ ვიაროთ ძალიან უკეთ. შენერია. ყველას ვანახოთ. რას შვებით ჩვენ? ძირითადად რასაკის მსახიობები არიან მაინც?
იცი რა, თავიდან რომ დავიწყე შერჩევა, აი დავიწყე 18-ის ზევით, იმიტომ რომ 18-ის ქვევით ამ სეგმენტში რაღაცები ხდება კიდე რა, სახელმწიფო რაღაცებს, ფინანსებს, რაღაცებს, ბევრს რა ვიცი, არაფერს, მაგრამ მაინც რაღაცები ხდება. და აი მინდოდა რომ 18-ის ზევით ყოფილიყო და ძირითადად არის 18-ის ზევით. თუმცა შემდეგ და შემდეგ შემოგვიმატნენ ცოტა 18-ის ქვევითაც. და რაღაცა კარგია ეს, ესეც კარგია, საკუთრივი ზღვარიც კარგია და რა ვიცი, ნახოთ რა, თან გვინდა რომ გარდა თეატრისა გავაკეთოთ სტუდია, ანუ პროფესიულად რომ გაიზარდნენ პატარები და ჩაანაცვლონ მე საკუთრივად ეს ადამიანები და რა ვიცი, დიდი გეგმები გვაქვს. კარგი იდეა, გეგმები ძალიან მნიშვნელოვანია და პრინციპში ეს არის ის, რაც ყოველ შემთხვევაში ამდენი წლის მანძილზე ჩვენ ყველა, მე ძალიან ბევრი წელია ერთად ძალიან ბევრი სპორტული ღონისძიება გავიკეთებია, შეიძლება ჩვენი სტუმრებიც არიან, ასე რომ ჩვენ ყოველთვის ერთად ვაკეთებთ და ჩვენ ვერ ხედავთ ვერნერის სხვაობას საქმის კეთებაში. ლექსო ხო არ ნერვიულობს პრემიერამდე? არა ხო, მზად ხარ? მე მზად ვარ ყოველთვის. ლექსო მაგარი. ძალიან კარგი. მიხარია რომ ასეა, მაშინ ის გადაგვჩენია რომ ჩვენს ბენელს მოუწოდოთ რომ აუცილებლად მოვიდნენ ერთად. და ჩვენც თავს დავიპატიჟებთ და ხო, დავიპატიჟებთ ჩვენც თავს. აუცილებლად, აუცილებლად. კეპატიჟებთ ყველას ზიურ ქალაქში 11 სექტემბერს 6 საათზე. მობრძანდით, შეგვაფასეთ, გაგვაკრიტიკეთ კიდეც, რაც გინდათ ის გვითხარით და რა ვიცი. და მე მობრძანდით, ნახეთ საკუთარი თავით ის, რაც არის ამდენი თვის მუშაობის შედეგი. ხო, კი ბატონო. ძალიან კარგი. წარმატებას გისურვებთ და აუცილებლად ვეტყვით ჩვენს ბენელს, თუ როგორ ჩაივლის ამ სპექტაკლის პრემიერა. კიდევ ერთხელ ჩვენს ბენელს შევახცენებ, რომ კეთი ქიმოსტელს მასპინძლობდით, ფსიქოლოგს, ბაჩო გაბრულაშვილს, რომელიც გახლავთ რეჟისორი სწორედ ამ სპექტაკლისა და მთავარი როლის შემსრულებელი ლექსო ფოდიაშვილი. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. წარმატებას გისურვებთ.